მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. დღეს მოვაპირებ თქვენ გესაუბროთ ერთ-ერთ ყველაზე გასაიდუმლოებულ პროექტზე, რომელიც წარმოქმნა 1925-30-იან წლებში ბატონმა იოსებ სტალინმა. და მან დააფუძნა პრაქტიკულად ისტორიაში უპრეცედენტო კრიმინალური ორგანიზაცია, რომელიც შემდგომ უგეიწოდება როგორც ქურდული სამყარო. არსებობს უამრავი მითი და ლეგენდა იმასთან დაკავშირებით, რომ თავად იოსებ სტალინი იყო პირველი ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი იმ სხვოტკის შემდგომ, რომელიც ჩატარდა პირველად რუსეთში. და ამასთან მიმართებაში არსებობს ესეთი კონცეფცია, რომ თუ აქამდე მეფის რუსეთი და ზოგადად მეფის რუსეთშიც არსებობდა მსგავსი სახის იატაკოშა გაერთიანება, რომელიც იყო კონტრრევოლუციური მოძრაობის, აი სტალინმა აბსოლუტური კურსი შეუცვალა მას და მან გახადა როგორც ესე ვთქვათ ბნელი საქმეების, კრიმინალური ორგანიზაციების და ყველანაირი იმ გასაიდუმლოებული კავშირების ბატონ პატრონად, რომელსაც ვერ აკონტროლებდა მაშინდელი ნკვდ, კაკბ და სხვადასხვა პოლიციური ორგანოები და დაწესებულებები. შესაბამისად, ქურდული სამყაროს წარმოქმნა სწორედ ხდება საბჭოთა კავშირის ჩასახვის პერიოდში, როდესაც მთავრობას პრაქტიკულად არ შეეძლო ყველაფერი აიღო საკუთარ ხელში და მოეხდინა ეგრეთ წოდებული რეპრესიები. აქედან გამომდინარე სტალინმა მიმართა ჭკუას და მან შექმნა ისეთი სახის ორგანიზაცია, რითიც გაუწევდა კურირებას და მოქმედების არეალს ისეთ ბნელ ადამიანებს, რომელთა შეცვლა, რომელთა დახვრეტა და რომელთა გასამართლება უბრალოდ ხელმიუწვდომელი იყო მაშინ. მას ამ ორგანიზაციას და ამ სინდიკატს აქვს ძალიან საინტერესო ისტორია, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ეს არამარტო რუსეთის სახელმწიფო სახასიათებს, მსგავსი კულტურა და კოდექსები და ნორმები ჩამოყალიბდა პოსტსაბჭოურ ქვეყნებში, მათ შორის საქართველოში იყო ძალიან დიდი ხნის განმავლობაში პოპულარული სომხეთი, აზერბაიჯანი, ბელარუსი და მთლიანად ზოგადად კომუნისტურ ქვეყნებში, სადაც ხდებოდა, ესე ვთქვათ, პირამიდისებული სისტემა, სადაც იდგა კანონიერი ქურდი, რომლის მიღება ხდებოდა გარკვეული სახის სხვოტკების ჩატარებით, როდესაც იყო იქ გარკვეული ნორმები, რომ მას სოლი არ უნდა ყოლო და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი სხვადასხვა ესე ვთქვათ ნორმატიული რაღაცები იყო, რომელიც უნდა დაეკმაყოფილებინა და შემდგომ უკვე, როდესაც ესე ვთქვათ ის გახდებოდა, მას უკვე შეეძლო გარკვეული ციხე, რომელიმე მაგალითად ადგილი, ტერიტორია გაიკონტროლებინა, რაც ხდებოდა რა თქმა უნდა პოლიციისგან დამოუკიდებლივ. ხოლო აი სტალინის დროს ეს ყველაფერი არის ორმაგად საინტერესო, იმიტომ რომ ფაქტიურად რაც კი ხდებოდა მთელ საბჭოთა კავშირში, ესე ვთქვათ მიწის ქვეშეთში, ყველაფერი ძალიან კარგად იცოდა იოსებ სტალინმა. იმიტომ რომ თავად სტალინს აქვს, აი ვინც მის ისტორია ძალიან კარგად იცით, გამოვლილი ცხოვრება, რომ აი ბაქოში, თბილისში არაერთხელ ყოფილა დაჭერილი და პრაქტიკულად ამ ქუჩური ცხოვრებით ის სანამ მესამე დასის წევრი გახდებოდა, პრაქტიკულად ცხოვრობდა და სულ ძალიან ცუდი და ძალიან კრიმინალური წარსული ჰქონდა სანამ მოვიდოდა საბჭოთა კავშირის სათავეში. შესაბამისად, რომ მან ეს ყველაფერი ძალიან კარგად იცოდა, შექმნა ისეთი სახის სინდიკატი, რომელთაც შეეძლო გაეკონტროლებინა ისეთი ხალხები, ისეთი ჯგუფები, რომელთაც პრაქტიკულად ხელი ვერ მიუწვდებოდა მთავრობას. მაშინ რუსეთი იყო ძალიან დიდი, შესაბამისად სხვადასხვა ციხე, სხვადასხვა მაყურებელი ყავდა, იქ იყო ტერიტორიები, რომელზეც იყო ერთი კანონიერი ქურდი, იყო ქალაქები, რომელიც მათებარათ და აქედან გამომდინარე ხდებოდა, ესე ვთქვათ, აი დეტერმინირებული კანონზომიური პრინციპით ეს ამ ორგანიზაციის მართვა და გამგეობა. საბოლოო ჯამში ქურდულმა სამყარომ მოახდინა გარკვეული სახის რევოლუციური მოქმედებებიც კი, იმიტომ რომ სტალინის სიკვდილის შემდგომ და უკვე მოგვიანებით საბჭოთა კავშირში ისინი წყვეტენ უკვე ამ საიდუმლო კავშირებს და ესე ვთქვათ რაღაცებში მონაწილეობის მიღების სანაცვლოდ რაღაც ჯილდოებს და აყალიბებენ უკვე დამოუკიდებელ ავტონომიურ მართველობას, რითიც უკვე თავად თავიდან ბოლომდე ამ რაღაც ზემდგომ ინსტანციების გარეშე უკვე წყვეტენ, როგორი იყოს მაგალითად ეგრეთ წოდებული ოფშეკის შეგროვება, რას უნდა ემსახურებოდეს ეს ფული და ეს იყო მთელი კოდექსი და მთელი სისტემა, რომელიც უკვე გავრცელდა და თაობები მაგალითად, ხო, საბჭოთა კავშირში და შემდგომ, საბჭოთა კავშირის დაშლის შემდგომ იზრდებოდნენ ამ მენტალიტეტით.
იმიტომ ქუჩაში თუ გინდა და გათარჩენა, შენ უნდა გაგეზიარებინა ეს წესშეულებები და ეს კოდექსი. შესაბამისად, საქართველოსიც კი დაილექა ძალიან მაგრად და უკვე გააღწია საქართველოს გარეთაც ევროპაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში და ფაქტიურად ჩვენ მივიღეთ საბოლოო ჯამში ისეთი სახის კრიმინალური სინდიკატი, რომელიც უკვე უტოლდებოდა დაახლოებით 90-იან 2000-იან წლებში ისეთ დიდ კრიმინალურ ორგანიზაციებს, როგორებიც იყო მაგალითად მაფია, იაკუზა, განგსტერული სისტემები ამერიკის შეერთებულ შტატებში, მაგრამ აი განსხვავებები და დიფერენციაცია იყო ძალიან საინტერესო, მაგალითად რომ შევადაროთ ჩვენ ქურდული სამყაროს კოდექსი და ის ერთგვარი სუბკულტურა, რომ შევადაროთ მაგალითად მაფიას. რატო იყო ა განსხვავება? ქურდულ სამყაროში დაწყებული 30-იანი წლებიდან ბოლომდე თითქმის მთავარი მენტორი აქ იყო, რომ შენ ეგრეთ წოდებული რამსით, რომელიც ითვლებოდა ლაყაფით, ანუ საუბრით, შენ აგვარებდი უსისხლოდ ისეთ კონფლიქტებს, რომელშიც მაგალითად გაცილებით უარეს სისხლი აქვს ახლა ინკავედეს დაღურული და გაცილებით უფრო ჰუმანურად აქვთ ბევრი რაღაცა, აი მაშინდელ ქურდული სამყაროს წარმოადგენლებს გადაწყვეტილი მარტო ერთი რამით, ეს იყო ენა და საუბარი უბრალოდ, რაც განსხვავდებოდა ავტონომიურად ფუნდამენტურად, რომ ვთქვათ, მაფიოზური სისტემისგან, იმიტომ რომ მაფიაში თუ იქ წყვეტდა ტყვია შუბლში და ზოგადად თუ რამე გაუგებრობა ხდებოდა, ყოველთვის შეხვედრამდე ხდებოდა ეგვარგვარი კოზანოსტრები, რევანში საღება, ვენდეტა, მოკლა რაღაც, მაგრამ აი ქურდულ სამყაროს ნაკლებად ახასიათებდა ეგეთი რაღაცეები. და შესაბამისად მაფიის სამყარო თუ იდგა მაგალითად იმაზე, რომ შენ თუ რაღაცას არ დააკმაყოფილებდი, შენ როლ დაქხვრეტავდნენ და ფაქტიურად ეხა იქ იყო ამერიკის შეერთებულ შტატებში მაგალითად ესეთი რაღაც, რომ ესეთი აზრი არსებობს, რომ მაფიამ იმდენი იცოდა, რომ სანამ პერლ ჰარბორზე თავდასხმა მოხდებოდა, მაფიამით ინფორმირებული იყო, უბრალოდ ეს ინფორმაცია გაყიდეს მათ და ანუ ბევრი რაღაც არის ეხა დაკავშირებული, რაც ბევრ არაჰუმანურ ქცევას უსვამდა ხას და ბევრ არაადამიანურ ქცევას, რასაც ისინი ეწეოდნენ. განსხვავება დიფერენციას თუ ჩვენ შევთვლით თუ განგსტერულ სამყაროში მაგალითად ანალოგიურად ხდებოდა ზურგ შიტყვის როლა, აი ქურდულ სამყაროს უფრო ნაკლებად ახასიათებდა დასაწყისში მსგავსი რაღაცები, რაც პრაქტიკულად ითვლებოდა, რომ სოფლიო კრიმინალური ორგანიზაციები რო აგეხო, ფუნდა მე ვამბობ მაშინდელ პერიოდში და არა ეხლა, იმიტომ რომ ეხა აბსოლუტურად გაბინძურებულია ყველაფერი და ყველაფერს სახი აქვს შესრულებული. აი მაშინ ბევრი სერიოზული კონფლიქტი, ბევრი სერიოზული დაპირისპირება არის გადაწყვეტილი აი ქუჩურ დიპლომატიურ ენაზე. რაც არ ახასიათებდა არც იაკუზას მაგალითად, გამოგასწავდნენ ეგრევე კატანას და დამთავრებული იყო შენი საქმე. აი ამით იყო განსხვავებული ქურდული სამყარო სხვა კრიმინალური ორგანიზაციებით, იმიტომ რომ ეს იყო უპრეცედენტო. ეს იყო დაფუძნებული სამ მთავარ პრინციპზე, ესე რომ ვთქვათ, ხო? ეს იყო რომ იყო მთავარი, ვინც აკონტროლებდა ამ ყველაფერს, ეგრეთ წოდებულ underground-ს, ვინც აგროვებდა გადასახადებს ეგრეთ წოდებულ ობშიაქს და ვინც უძღვებოდა ეგრეთ წოდებულ ასევე სხოტკებს. შესაბამისად, სტალინის IQ-ს თუ ჩვენ გავითვალისწინებთ და მის ამ ლავირების პოლიტიკას და პიროვნულ ძალიან დიდ თვისებებს, ალბათ რუსეთის დაარქვეყანაზე იდეალური პირობების სინდიკატი წარმოქმნა, რითიც ძალიან ძალიან ბევრი სათავე საკუთარ ხელში აიღო. იმიტომ რომ ძალიან კარგად ესმოდა ახალგაზრდობაში სტალინს, რომ ამ ორგანიზაციის და ესეთი underground სისტემების დაშლა პირდაპირ რეპრესიებით და დიდი ტერორით უბრალოდ შეუძლებელი იყო, ადგა მაჭკუა იხმარა და ეს ზალა გარდაქმნა საკუთარ ძალაუფლებად, რისი კონტროლიც უკვე შემდგომში დაიწყო. აი ამას მოძდებს უკვე შემდგომ, აი ამ ქურდული სამყაროს პარალელურად მოძდებს უკვე ამ სისტემას დიდი რეპრესიები, მასობრივი დახვრეტები, გაგულაგებები, ისეთი დიდი ციხეების დაარსება მაგალითად როგორც იყო ვლადივოსტოკში და უამრავი სხვა რამე, მაგალითად თუ იქ ვერ მიდიოდა ენკავედეს გარკვეული ქსელი, ანუ უბრალოდ არ იყო მის საჭიროება რომ ასე კონტროლები, იმიტომ რომ იყო ძალიან რთული და მოითხოვდა ბერფულს, აქედან გამომდინარე გადასემდნენ დაბალ ეშელონებს კრიმინალურ გაერთიანებებს და ის კრიმინალური ორგანიზაცია აგვარებდა ყველაფერს აბსოლუტურად, რომელიც დახლივით მიქონდათ შემდგომ უკვე სტალინისტვის. აქედან გამომდინარე ეს წააგავს იცით როგორ სისტემას, აი მაგალითად ეგრეთ წოდებული მსტოვართა აპარატი, რომ შევადაროთ უბრალოდ მას, დაზვერვა კონ დაზვერვა, ხო? მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ მე გავივლით კიდევაც და მაგ ვიდეოს გადავიღებ, დავით აღმაშენებელს როგორი სისტემები აქვს შექმნილი იმისათვის, რომ აი ლიპარით ბაღვაშის გაცებების მაგალითის რო ავიღოთ, როგორ მოახდინეს მეფის ინფორმირება ამით, ხო? ეს იყო რაღაც უძლიერესი ჯაშუშური ქსელები და აი როგორ ავთქვა, უმდაბლესი სინდიკატები, კრიმინალური სინდიკატები, რომელსაც ფლობდა მეფე, იმიტომ რომ ეგ როდესაც სახელმწიფოს მართავ, შენ გჭირდება აბსოლუტურად ყველა
ყველა პოსპულატი, აბსოლუტურად ყველაფერი იმისათვის, რომ ფაქტიურად შენაიღო საკუთარ თავზე ისეთი სახის ფუნქცია, როგორც ყოვლის მხედველი თვალი და ყველგან მიგიწოდებოდეს შენ თავი. თორედ ადამიანის ძალაუფლება რითი განისაზღვრება? ძალაუფლება თუ რამდენ რამესთან აქვს მას პირდაპირი კავშირი და რამდენ რამე იცის. ეს ორი რამეა ყველაზე მთავარი. შესაბამისად ჩვენ მე ვიღებთ უკვე მოგვიანებით უკვე აბსოლუტურად სახის შეცვლილ, გაბინძურებულ და აბსოლუტურად ფუნდამენტური მიზნისგან გადახვეულ სახეცვლილებას, რაც მე უკვე 20 აი 2000-იან წლებში ქურდულმა სამყარო მიიღო. მე უკვე ის უკვე მაფიის ელემენტებით სინთეზირებული კრიმინალური ორგანიზაცია გახდა, სადაც ბევრი ძალიან ბევრი რამე ცუდი ხდებოდა. რაც იყო ტრანსფორმირებული თავიდან ბოლომდე, თორემ იყო ხა მაგალითი ამის, მე ხა პირადად მაქვს მოსმენილი ერთი ადამიანისგან მონაყოლი აქვს ჩემთვის, რომ იყო 40-იან წლებში, აი მეორე მსოფლიო ომის სანამ 40-იან 45-იან წლებში იყო პერიოდი, როდესაც იდებნებოდა ეკლესია და ხატები, ჩრები. აი სწორედ ეს სუბკულტურა, რაც ქურდულმა სისტემამ მაშინ გააკეთა, ის იყო, რომ მათ გამოსვირინგება დაიწყეს საკუთარ სხეულზე, ჩრების, ეკლესიების, აი თქვენ გეცოდინებათ ხო, მსგავსი ფაქტები საქართველოსშიც იყო. რაც იყო ის, რომ შენ თუ ამიკრძალავ მე ყველაფერს, მე ჩემს ხეულზე დავიდან ესეთ სიმბოლოებს, რასაც მე დავიცავდა, ესე ვთქვათ, აი იყო ეგეთი რაღაცეები ძალიან ბევრი, რაც ჩამოყალიბდა უკვე თვითონ შიგნით. იმიტომ რომ როგორც ვიცით, ეს მართლა საბჭოთა კავშირის გაჩენის ციახში არ წარმოშობილა. ქურდულ სამყაროს კიდევ უფრო ღრმა წარსული აქვს მაგალითად მეფის რუსეთში. და ეს კონტრრევოლუციური აზროვნება და ეს იქ მაშინ თეთრებსაც ებრძოდნენ, მენშევიკებს, ბოლშევიკებსაც და ეს იყო როგორ სამხრივი დაპირისპირებები და შესაბამისად მათ პიროვნულად და ესე ვთქვათ ორგანიზაციულად საკუთარი კოდექსების ნორმები ჩამოაყალიბეს, რომელსაც უპირობოდ იცავდნენ და იყო ურთიერთ პატივისცემა. აი შემდგომ უკვე მოგვიანებით ყველაფერი ინგრება, ყველაფერი სახე ცვლილი ხდება, მერე უკვე გადაიზრდება ძალიან ცუდ რაღაცეებში და კარგავს მის თავდაპირველ მისიას. თორე თავდაპირველად აი პირველად როგორც იყო ხო, ამას რა თქმა უნდა გააჩნდა საკუთარი სახელმწიფოებრივი და დიდი ესე ვთქვათ ფასეულობების დიდი კოდექსი, რომელიც გააჩნდა. მე უკვე ყველაფერი დაინგრა და მე უკვე აბსოლუტურად სახე შეიცვალა. და საბოლოო ჯამში უკვე დღეს უკვე ეს კულტურა უკვე უკანა ფონზეა გადაწეული, დღეს უკვე აბსოლუტურად მისია აქვს დაკარგული, გაბინძურებულია სისტემა თავიდან ბოლომდე და ნებისმიერ პოსტსაბჭოური ქვეყანა, რა თქმა უნდა, ამ სისტემას ებრძვის. დღეს უბრალოდ შემორჩენილია ეგრეთ წოდებულ აი მოსკოვის გავლენის სფეროში, სადაც ისინი ახდენენ და ძალიან კარგად იცის ყველამ, რომ ეს სისტემა დამოუკიდებელია დებლად სახელმწიფოს განამოუკლებლად ვერ მუშაობს. შესაბამისად მას აქვს დაკარგული მისი თავდაპირველი ფუნდამენტური მისია. მოკლედ, რავი, ეს იყო. მინდოდა თქვენთვის მომეყოლა ამის შესახებ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი მთხოვდა, რომ მოკლე განხილვა გამეკეთებინა ამ თემაზე და მისაუბრა ზოგადად ამ სუბკულტურაზე, იმიტომ რომ ეს საქართველოსთან ყველაზე ახლოს დამაკავშირებელი წარსულია, იმიტომ რომ ყველას აქვს, ვისაც ოდესმე რამე აქვს გავლილი რაღაცა მის შესახებ, გამოცდილება ან პერსონალურად ან მოსმენილი მაინც ექნება და მინდა რომ ეს ყველაფერი იცოდეთ, იცოდეთ ის, რომ ეს ყველაფერი სტალინმა შექმნა კონკრეტულად იმ მიზნით, რომ მოეხდინა ყველაფრის კონტროლი, თავიდან ჰქონდათ მათ ძალიან მაღალი ღირებულების ფასეულობები, ხოლო შემდგომ უკვე ყველაფერი დაინგრა და ყველაფერმა სახე იცვალა და საბოლოო ჯამში დღეს რავი, ალბათ პოსაბჭოური ქვეყნების წამყვანი ძალები, სახელმწიფო ძალები ებრძვიან მათ, იმიტომ რომ ფაქტიურად ეს არის უკვე ტრანსფორმირებული მაფია და არა ის კოდექსები, რაც მათ ადრე ქონდათ. რავი, თქვენ თუ დაგაინტერესებთ კიდე სხვა ორგანიზაციების შესახებ, როგორ ეს არის იაკუზა, მაფია, კოზა ნოსტრა, რა ვიცი, მე მაინტერესებს ხოლმე, ვკითხულობ ძალიან ბევრ რამის მათ შესახებ და თუ დაგაინტერესებთ დაწერეთ კომენტარებში, რომ მე შევიცდები, რომ ყველანაირი კრიმინალური ორგანიზაციის შექმნის, განვითარებისა და დასრულების ისტორიამ თავიდან ბოლომდე მოგიყვეთ. ახლა კი დროებით.